თბილისში უძრავი ქონების ბაზარი შემცირდა. მარტში დედაქალაქში 229 მილიონ 400 000 დოლარის ღირებულების ბინები გაიყიდა, რაც წლიურად 8.4%-იან კლებას წარმოადგენს. აღსანიშნია, რომ ჯამურად 2024 წლის პირველ კვარტალში 717 მილიონ 400 000 დოლარის ღირებულების 9506 ბინა გაიყიდა, ღირებულება 2.5%-ით არის გაზრდილი, რაოდენობრივად კი 2%-ზე მეტით შემცირება. საინვესტიციო ბანკ გალტენ ტაგარტის თანახმად თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე ყველაზე დიდ მოთხოვნას საქართველოს მოქალაქეები ქმნიან, რაც მთლიანი გაყიდვების 85%-ს შეადგენს. რაც შეეხება ქირას, 2024 წლის მარტში თბილისში საშუალო ზომის ბინის ქირამ კვადრატულზე 9.9 დოლარი შეადგინა, რაც თვიური 0.2%-იანი შემცირება. აღსანიშნია, რომ 2023 წლის დეკემბრიდან მოყოლებული ბინის საშუალო ქირას კლების ტენდენცია აქვს. თბილისის უძრავი ქონების ბაზარს სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ ზურაბ ერისთავი, რენტალსისა და ერისთავი ისთეითის მართველი პარტნიორია ჩვენი სტუმარი. ზურაბ, მოგესალმებით, პირველ რიგში უმასი მადლობა თქვენი დროისთვის. რასაც ვაკვირდებით სტატისტიკას, მოთხოვნა მაინც ნარჩუნდება, ნუ კლება არის, მაგრამ უძრავი ქონების სააგენტოებშიც გვეუბნებიან, რომ მაინც ნარჩუნდება მოთხოვნა. ვისი მხრიდან კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ განმარტება, აი ბიზნესის გადმოსახედიდან. გალტი ამბობს, რომ ძირითად მოთხოვნას მაინც საქართველოს მოქალაქეები ქმნიან, თუმცა მაინც შენარჩუნებულია თუ არა იგივე რუსეთის მოქალაქეების მხრიდან მოთხოვნა, ანუ მიგრაციის ეფექტი ისევ ნარჩუნდება თუ არა. მოგესალმებით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. სასიამოვნოა თქვენს ეთერში ყოველთვის ყოფნა. ვეთანხმები გალტის დასკვნას, რომ ქართველები და ეს ასეც უნდა იყოს, ბუნებრივია, ქართველები ქმნიან ყველაზე დიდ სურათს აი ამ არსებულ რეალობაში, ხო? მე მგონი 85% იყო. რა თქმა უნდა, ქართველი ადამიანი ქართული ბაზარისთვის ყველაზე ორგანული და ყველაზე მნიშვნელოვანი კლიენტია. შესაბამისად, ჩვენ ის ტენდენცია, რაც პირობითად 20 წლის წინ დაიწყო, რომ დიდი ოჯახების გაყოფა ხდება და თქვა პატარა ერთეულება დაშლა, ახალ წვილებს ჭირდებათ ახალი შედარებით პატარა ბინები, ეს მიმართულება ისევ აქტიურია. ამას ყოველთვის ხელს უწყობს ხოლმე მაგალითად საბანკო დაკრედიტებაზე წოდომა. ჩვენ გვქონდა გარკვეული შეზღუდვები, ეხლა ეს შეზღუდვები შედარებით ნაკლებია, შესაბამისად ამ დაკრედიტების წილმაც მოიმატა. მეორე კითხვას რაც შეეხება რუსულ გავლენას ამ ყველაფერზე, ანუ რუსეთის მოვლენების გავლენას, ნამდვილად შეიმჩნეოდა აქ დიდი აქტივობა. ყოველ შემთხვევაში იმ საერთო ფონზე, რასაც ადრე ვაკვირდებოდით და რაც იყო რუსეთიდან წამოსული წილი, იმასთან შედარებით ეს წილი ძალიან გაიზარდა. განსაკუთრებით გაიზარდა რუსეთის მოქალაქეების, მაგრამ ეროვნებით ქართველების მიერ უძრავი ქონების შეძენა საქართველოში. ეს იქნება ჭეშმარიტი პრაქტიკულად ყველა დონეზე, დაწყებული ეკონომ კლასიდან დასრულებული პრემიუმ კლასზე. ჩვენ უფრო, რადგან ჩვენი სეგმენტი არის პრემიუმ კლასის უძრავი ქონება, ჩვენ ამას აი ამ დონეზე ვაკვირდებით და მოთხოვნა ჯერჯერობით არსებობს. შემცირდა ერთგვარად ბინებზე მოთხოვნა დაქირავების კუთხით ამ სეგმენტიდან, იმიტომ რომ მეტაკლებად ეს ხალხი დაბინავდა, გარდა ამისა გადანაწილდნენ სხვა ქვეყანებში, წავიდნენ როგორც ეტყობათ. ისეთი ზეწოლა ბაზარზე აღარ არის, მაგრამ ახლა უკვე გაჩნდა თქვათ რაღაცა დროებითი გადაწყვეტილების, რაც არის ბინის დაქირავება, სახლის დაქირავება, ჩანაცვლება თქვათ საცხოვრებელი სახლით, ყიდვით, ხო? ამ პროცესსაც ჩვენ დიდი ხანი ავაკვირდებოდით და ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვინც 10-ჯერ მაინც ჩამოვიდა თბილისში ბინის ანახავად, მაგრამ გადაწყვეტილება არ მიიღო და ტრიგერი, ასე ვთქვათ, მექანიზმი მათი გადაწყვეტილებისთვის იყო ნამდვილად ეს რუსულ-უკრაინული ომი და მათი საფრთხეები რუსეთში. ძირითადად ამ ხალხს უნდათ მაინც აქ უფრო მშვიდად, მათთვისაც ეს მშობლიური გარემოა, ესენი ქართველები არიან, გამოარიდონ შვილები აი ამ ვთქვათ პოტენციურ საფრთხეებს და ასე შემდეგ. ეხლა რა პერიოდზე ვსაუბრობთ, როცა მათი მხრიდან მაღალია მოთხოვნა და ისინი უკვე იძენენ ასაცხოვრებელ უძრავ ქონებას საქართველოში? ეს მაღალი მოთხოვნა ცოტა ფრთხილად უნდა ვთქვათ, ვერ ვიტყვით რომ რაიმე განსაკუთრებულად მაღალი მოთხოვნა,
უბრალოდ მე როგორც თქვი, იმ მოთხოვნას იმ სურასთან შედარებით, როგორც ეს იყო ადრე, იმასთან შედარებით ეს კონკრეტული ელემენტი ძალიან გაზრდილია. მოთხოვნა რა თქმა უნდა არსებობს ყველა, როგორც გითხარით, ყველა სეგმენტში, ეს არის ეკონომ კლასი, ეს არის საშუალო კლასი, ეს არის პრემიუმ კლასი. თუმცა ეს არ ქმნის ასე ვთქვათ ბაზრის საერთო სურათს. პრემიუმ კლასზე თუ ვილაპარაკებთ, აქ სიტუაცია ცოტა სხვანაირია, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ მათმა ამ ხალხის გამოჩენამ თბილისის ბაზარზე და ვთქვათ ბათუმის ბაზარზე, ეს არის ორი ყველაზე ცხელი და აქტიური ბაზარი, ნამდვილად გამოიწვია პრემიუმ კლასში უძრავი ქონების გაძვირება. თითქმის 50%, ზოგ შემთხვევაში 70%-ითაც კი, რაც ძალიან დიდი ნახტომია. კი ბატონო, აი უახლოეს პერიოდის გათვლები როგორი, ანუ ამბობთ რომ ბაზარი შედარებით დასტაბილურდა ეხლა, მაგრამ აი როგორი გათვლები გაქვთ სამომავლოდ, ან იგივე წლის ბოლომდე თუ შესაძლებელია ესეთი გრძელვადიანი პროგნოზის გაკეთება დღეს, რა შეიძლება შეიცვალოს? ამ კითხვაზე პასუხისთვის ყოველთვის ფიქრობ, რომ კონტექსტი არის მთავარი. ბევრი რამეა დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ წარიმართება, თქვათ, მოვლენები ჩვენს სამეზობლო ქვეყნებში, ხო? ეს ომის მიმართულებები როგორ დამთავრდება. თუ ჩვენ, თქვათ, შევინარჩუნეთ ეს ღია კარის პრინციპი რუსეთის მოქალაქეებისთვის და იქ მოვლენები კიდევ უფრო დაიძაბა, რა თქმა უნდა, ვერ გამოურიცხავთ, რომ ეს ხალხი კიდევ რაღაც ერთი ტალღით საქართველოს მოადგეს, ასე ვთქვათ. აი, ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს თუ ექნება გავლენა ამ გადაწყვეტილებებზე? ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს ზოგადად გადაწყვეტილება, მე ვიტყოდი, რომ უფრო არა რუსეთის კუთხით ექნება მნიშვნელობა, მნიშვნელობა ექნება ევროპული და, თქვათ, სხვა ქვეყნების ინვესტიციების თვალსაზრისით. უფრო მეტად, არა მგონია რომ მაინც და მაინც ახლა ამ გადაწყვეტილებებმა რუსეთიდან ჩამოსულ მოქალაქეებზე იმოქმედოს. ეს უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში იმოქმედებს საქართველოს სტაბილურობაზე ევროპის თვალით დანახული. კი ბატონო. ბატონო ზურაბ, თქვენ წარმოადგენთ ბიზნესს, მათ შორის ხართ ერთ-ერთი მსხვილი ბიზნეს გაერთიანების წევრი. ჩვენ ნახეთ განცხადებები ბიზნესის ამ გრძელდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით, ამიტომ ისევ ვერ გაგიშვებთ სტუდიიდან. მე თქვენი პირადი პოზიციის დაფიქსირება მითხოვთ. თქვენ თუ ხედავთ ამ კანონის მიღებაში იმ საფრთხებს, რასაც მიგვითითებენ ჩვენი, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორები, რა დამოკიდებულება? როგორ არ ხედავ, აქ ძალიან მარტივად არის საქმე. ასე მარტივად მე მგონი არასდროს არ ყოფილა საქმე, იმიტომ რომ ეს კანონი არის, მიუხედავად იმისა, რომ თავს მე ვერ დავდებ რაღაცა დიდად პოლიტიკის ცოდნაზე, მარტო იმ ფაქტიდან გამომდინარე, რომ მთელი ცივილიზირებული სამყარო გვეუბნება, რომ ეს არ არის სწორი კანონი, ის ხალხი გვეუბნება ამას, ვისაც ჩვენ მეგობრებად ვთვლით და მეგობრებს უწოდებთ, და ძალიან მოსწონს ეს კანონი პესკოვს და ლავროვს, ეს მე კითხვებს აღარ მიტოვებს. ანუ რა თქმა უნდა, არა რუსულ კანონს. კი ბატონო, არა რუსულ კანონს. მადლობა. მადლობა ზურაბ ერისთავს, ის რენტელსისა და ერისთავი ისთეითის მართველი პარტნიორია.